ოთახს ფანჯარაში მთვარის შუქს არღევენ. მისი მოსინათლეს ხელს მოხვედრია. ქალის სილამაზით არსად დანახული. მისი გაშიშვლება არც რომ მომბეზრია. თანზე შემოსილი თან არც ჩაცმულობა. სხეულს საბოჯაოდ თითქოს მოხდენილი. ფეხებ ლეწამივით ვნებას მოხვევია. გედრი ბარძაყებს ეთ მჭიდროდ მოხვედრილი. უცქერთან გაგიჟებს გახდას ეს სწრაფები. მკერდით სიმკვეთრითა ღილზეთ მონაწოლიც. ქალი გაუხდელად თან რომ გაგაგიჟებს. ალბათ სიგიჟეა ესე მონაყოლიც. უცებ მოიხურა კარი მღუდროების. ქალი სარკის წინ და გახდის მოძრაობით. სხეულს იშორებდა რაც თუ მონაფენი. გული წამს ფეთქავს სწრაფი ბორგაობით. უცებ გაიშალა სხეულს ანარეკლი. თოვლად ნათეთრანი მკვეთრად ნაქათქათი. მკერდის სანავარდოდ ღილზეთ მონაწოლი. უცებ ტურუშია თვალით საწარმათი. უცქე სითბოება შეხება მგისიგრძნობ. ვნებას ამბორება შენში ამბორგავებს. ქალის შეხებისას ჩუმად ინაზება. მაგრამ მკერდხელებში ვნებით აბურდავებს. სხეულს შეხებისას გრძნობა ნეტარების. ვნენა გიჟური და ქალი ალისფერი. ცეცხლად დანათები მისი ფერებანი. ვერად მივიწყია ქალი თავისფერი. თითქოს სინაზისა თუმცა ვნებიანი. თითქოს შეხებისას იგრძნობ სითბოებას. ქალი სხვა რამისთვის არად ნამეტები. მაგრამ მასში იგრძნობ ყველა სიტკბოებას. ცდილობს წინავარდით სხეულს მოუფერო. ოთახს ელვისფერად სხეულს აფრიალებს. საწოლს მარგალიტად მისად მოხდენილი. ვცნობ რომ შეხებისას გულიც აბრიალებს. ვნებას ესწრაფები ვერა გამეტებით. შიშველ შენახები იწყებს ამბორებას. ღამის ნაცრთიათში შენად შემორჩენილს. უწყებ უცხო სხეულზე ვნების ამბოხებას. თითქოს არცაოდან კლონზეთ მონახვედრი. მკლავში მასახვედრად რომ არ გემეტება. მაგრამ ვნებიანი ქალის მოფერება. შენზე წამოფენილ საწოლს ეხეთქება. ვცდილობ დაივიწყო ცოდვა მონაგარი. იცებ მის სხეულის მკაცრად პირდაობას. ისევ მხარეს უცვლი იღეშნა გოცნებით. ამ დროს სხვა ნაწილიც იწყებს მუშაობას. ქალი სულ სხვაფერად სხეულ მიხატული. ოთახს ჩარჩელი კვნესად შეღერადობა. თითქოს სინაზისგან მასში აღგზნებული. ყველა ნაწილების ნებად ფერადობა. ისევ იმ ღამისა ტკბილი მოგონება. მკაცრად მის სხეულის მკვეთრად დაუფლება. ალბათ არასოდეს მსგავსის მოლოდინი. მისი მონატრებაც კაცს არ გაუქრება. მისი მოხდენილი ტკბილი ბაგეები. მკერდიც მიქარფული ლამაზ ფეროვანი. იმ დღის ამბორება ვნების ამბოხებით. ვერპრად გადმოხატავს ვერც ერთ ხელოვანი.